მოგესალმებით. დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება გიორგი მგელაძე მოამზადა. მანქანაში დამონტაჟებული ავტოგაზით გამოწვეული აფეთქებების რიცხვი საკმაოდ გახშირდა. მძღოლები ხარჯებს ზოგავენ და ამით საკუთარ და სხვების სიცოცხლეს საფრთხეში აგდებენ. Პოლიცია არაკონტროლებს კუსტარულია თუ არა მანქანაში არსებული გაზის სისტემა. Ეკონომიკის სამინისტრო არ ზრუნავს იმაზე, რომ გაზგასამართის სადგურების სტანდარტების მიხედვით მუშაობდეს. ადამიანური მსხვერპლი კი უწყვეტად იზრდება. ზუგდიდის რაიონის სოფელ ბანძაში მცხოვრები ჯიქიების ოჯახი მათ თავს დატრიალებულ ტრაგედიას იხსენებს. 2013 წლის 3 აგვისტოს მათი 32 წლის შვილი ავტოგასამართ სადგურზე დაიღუპა. 3 აგვისტოს ტარი მომისვენეს. აფეთქდაო ზუგდიდიო. მანქანა მანქანა ყოფილა და ეს კუსტალური გაკეთებული ყოფილა და დაუტენია. Тут вообще не было, там есть датена, да, да, утения, мара верицно. Хели могли гири, хели могли гири, го, гули гамот ани лукни да. Джикия цайшим дебаре газгасамар цадгурзе операторад мушаобда. Миси мовалеоба манканис газит датумбуа иго. Ერთ-ერთი მორიგი ავტომანქანის დატომბვისას ბუნებრივი აირის ბალონის გახეთქვა მოხდა. უბედური შემთხვევა მაშინ ტელევიზიებმაც გააშუქეს. წაიში მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო სამსახური ფაქტი. გაზგასამართი, სადაც ჯიქია მუშაობდა, დღეს აღარ ფუნქციონირებს. Ადგილის დათვალიერებაში და დეტალების აღდგენაში აფეთქები თვითმხილველი დაგვეხმარა. ცხონებული იდგა სადღაც მანქნიდან 2 მეტრო ნახევარში. საიდანაც გამოვარდა ეს ბალონი და მე ვედექი გვერდით. მე ამცდა უბრალოდ ჩემს გვერდით იდგა და მე ამცდა ეს ბალონი და მოხდა მაგას. ბრუნდები ეგრევე და აიქიდან შემოსული კობა ცხონებული აი აგერ წარ ხო დიახ კობა კი არა კობა აგერ წეს მაგრამ ხელი სადღაც აგერეგდო. პირველად შევნიშნე კობას ხელი. რა უბრალოდ იმას ვიყავი რა არის ესე და მე ნახე ამ მივედი და არავით არის საქმე, კაცი იყო შუაზე გახლეჩილი. აგერდა მე. იქიდან გამოისროლა დიახ, იქიდან გამოისროლა მე კობას რომ მოხდა. აი ეს ბალონი გაფრინდა, მოხდა ეგერ აგერ ამჩნევი ამას, მოხდა ეგერ ბეტონს და გადავიდა სკოლისაში გადაბრუნდა. კიდევ ერთი ადამიანი შეეწირა მანქანაში დამონტაჟებულ ბუნებრივ აირს ქობულეთსა და ოზურგეთს შორის მდებარე გაზგასამართზე. გაზგასამართის წარმომადგენელმა ინტერვიუზე უარი გვითხრა, თუმცა დაგვიდასტურა, რომ რამდენიმე თვის წინ აქ მანქანის მეპატრონე სალონში მომხდარ აალებას ემსხვერპლა. დაჟდა. როგორც გამუშავა და საჯიდანია, კაცს დაიწუთა ხო და ას ცეცხლი რომ მოედო. ამ წლის თებერვალში კიდევ ერთი ინციდენტი მოხდა ქობულეთში განთავსებულ მოძრავ ავტო გასამართ სადგურზე. დატომვიდან რამდენიმე წუთში ბალონი გასკდა. ამჯერად სიკვდილ შემთხვევით გადაურჩნენ. ძღოლი მიდიოდა თანხას იხდიდა. ოპერატორს პისალეტი ამოღებული ჰქონდა, თანხა გამოვართვა და შემოტრიალდა, ხურდა უნდა აიღო და როცა ხურდა აიღო, ზრუგით იყო რა. და თან გასკდა. აი წნევა როცა იყო შინ ბალონში და გასკდა ბალონმა. მანქანა დაშალა. ადგილზე დირკა ჰქონდა. ჟანგისგან შეჭმული იყო ბალონი და დაჟე გახეთქილ ბალონზე ჩვენ თვითონაც რომ ნახეთ იყო აი ჟანგები რა ამოჭმული იყო ბალონი. თლიანად დაიწვა ავტომანქანა რამდენიმე თვის წინ ფოთის შესასვლელში მდებარე გაზგასამართზე. ინციდენტისას ერთი ადამიანი მძიმედ დაშავდა. გორში გაზგასამართ სადგურზე სატვირთო მანქანას აირი დატომბვის დროს ცეცხლი წაეკიდა. ბოლო ინციდენტი რამდენიმე დღის წინ გორში მდებარე გაზგასამართზე მოხდა, რასაც ორი ავტომანქანის და ორი ადამიანის დაზიანება მოჰყვა. საბედნიეროდ ამჯერად სიკვდილს გადაურჩნენ.
ვიდრე ინციდენტების შესაძლო მიზეზებზე ვისაუბრებთ, მცირე სტატისტიკურ ინფორმაციას მოგაწვდით. საქართველოში 1 მილიონზე მეტი ავტომანქანაა. აქედან გაზზე რამდენია ზუსტად არაა ცნობილი. Თუმცა ტაქსების, სამარშრუტო ტაქსების, სადისტრიბუციო ქსელების ავტომანქანების დიდი ნაწილი სწორედ ბუნებრივ აირზეა. ავტოგაზზე, იგივე ბუნებრივ აირზე ავტომანქანის გადაყვანა მეპატრონეს 40-დან 60%-ამდე უმცირებს საწვავის ხარჯს. გაზის სისტემაში მთავარი დეტალი, რაც ყველაზე ხშირად ზიანდება, აირის ბალონია. საქართველოში იყიდება იტალიური, ჩინური, კორეული, ინდური, ირანული ახალი ბალონები, თუმცა მომხმარებელთა დიდი ნაწილი ფასის გამო მეორად ბალონს ირჩევს. ბალონი მაქსიმუმ 20 წელი ძლებს, თუმცა პერიოდულად უნდა მოწმდებოდეს. შეუმოწმებელი ბალონი მუდმივი საფრთხეა. ავტოგაზთან დაკავშირებული ინციდენტების ოფიციალური ზუსტი სტატისტიკა არ არსებობს, თუმცა ინტერნეტ სივრცეში მრავლად მოიპოვებთ ინფორმაციას საქართველოში ავტოგაზთან დაკავშირებით მომხდარი ფაქტების შესახებ. ზემოთ ნაჩვენები ფაქტების უმრავლესობა კუსტარულად, წესების დარღვევით, უნებართო დამონტაჟებულმა უარგისმა აირის ბალონმა გამოიწვია. ვინაიდან ავტომანქანის აირი დატუმვა მაღალი წნევით 200 ბარზე მეტით ხორციელდება, ბალონის დეფექტის ან ხანდაზმულობის შემთხვევაში ბალონი წრევას ვერ უძლებს, სკდება და მძიმე შედეგებს იწვევს. ასე მოხდა ცაიშშიც. და როგორც ექსპერტიზამ დაამტკიცა, თურმე ეს ბალონი ყოფილა კისლაროდის ბალონი იყო, ლამაზად გასვარკული, დაშპაკული, გაგრასკული. და უბრალოდ ოპერატორმა ვერ შეამჩნია, რომ ეს იყო კისლაროდის ბალონი. და მე როგორც გაერგვა, არც ჰქონდა იმის აი დამადასტურებელი ბირკა, რომ უფლება ჰქონდა ამ მანქანას საერთოდ ეტარებინა ბალონი, მაგრამ ეს მე უკვე როგორც იტყვიან, ის რომ გადააბრუნდა, ურემი მე გაერგვა. კუსტალური გაკეთებული ყოფილა და მე უპატრონო ეს ქვეყანა და არ ჰქონდა მაგას ექსპერტი. შემოწმება რო ყოფილიყო, შემოწმებინათ, ნება არ ჰქონდა იმ კაცს მაგის გაკეთების. ეგრეს წოდებული კისლაროდის, ჟანგბადის ბალონის გამოყენება ბუნებრივ აირზე აკრძალულია. აკრძალულია მისი დატუმბვაც. აირზე გადაყვანილ ავტომანქანას ნებართვა, საქარე მინაზე მიკრული ცისფერი ფირნიში უნდა გააჩნდეს. თუ ფირნიში არ აქვს, მისი დატუმბვა იკრძალება. ზემოთ ჩამოთვლილ შემთხვევებში დაზიანებულ ავტომანქანებზე გაზის აპარატურა კუსტარულად, უნებართოდ იყო დამონტაჟებული. მათ ფირნიში არ ჰქონდათ. ფირნიში აირის სისტემის გამართულობას ადასტურებს. მისი არ ქონა ისჯება და პატრულის ასლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. თუმცა საქართველოში ფირნიშის ქონაც არნიშნავს აირის სისტემის გამართულობას. ამაში მას შემდეგ დავწმუნდით, რაც შევისწავლეთ, როგორ ხდება ამ საბუთის გაცემა. დღეს მოქმედი კანონმდებლობით გაზზე გადაყვანილი ავტომანქანის ფირნიშის გაცემა ნებისმიერ იურიდიულ პირ შეუძლია. ამისთვის მათ უნდა გააჩნდეთ ბალონის შემოწმებელი მოწყობილობა. ასევე უნდა შეეძლოთ გაარკვიონ წესების მიხედვით არის თუ არა გაზის აპარატურა დამონტაჟებული. თითოეული მანქანა შემოწმებელმა დეტალურად უნდა დაათვალიეროს და დაახლოებით 25 პარამეტრი შეამოწმოს. მათ შორის ბალონების დამაგრების სიმტკიცე, შეერთებების სანდოობა, ელექტროუსაფრთხოება, აირსადენები, ჰერმეტულობა, ვენტილები, კვანძების და აგრეგატების სიმტკიცე, აქვს თუ არა მეპატრონეს ცეცხლსაქრი და ასე შემდეგ. ამას მოსდევს აირბალონის შემოწმება. ფირნიშის გაცემამდე უნდა მოიხსნას ბალონი, გაირეცხოს, შეივსოს წყლით და შესაბამისი მოწყობილობის მეშვეობით უნდა მოხდეს ბალონში მინიმუმ 300 ბარი წნევის შექმნა. ბალონი თუ ამ დატვირთვას გაუძლებს და არ გასყდება, უკვე შესაძლებელია მისი მანქანაში დამონტაჟება. როგორ ხდება ქართულ რეალობაში? ფირნიშს ათეულობით ფირმა გასცემს. მათი უმრავლესობა თბილისშია. გაიცემა რამდენიმე რეგიონშიც. მისი ღირებულება 45 ლარიდან 80 ლარამდე მერყეობს. ჩვენ თბილისში და ქუთაისში
ჯამში 10 სერვის ცენტრში ავტომანქანის გარეშე მივედით და აირზე გადაყვანის კანონიერების დამადასტურებელი ფირნიში ვითხოვეთ. სამმა ფირმამ, ერთმა ქუთაისში და ორმა თბილისში, ისე მოგცა შემოწმების დამადასტურებელი ფირნიში ავტომანქანა თვალით არ უნახავთ, არ მიგვიყვანია. დანარჩენებმა ავტომანქანის მიყვანა მოგთხოვეს. ნაწილმა გვითხრა, რომ ბალონის მოხსნა და შემოწმება საჭირო არ იყო. მანქანა სადა? მანქანა სამსახურშია, უბრალოდ ხე სამსახურის მანქანით გამოვიარე. რა მანქანა? ტოიოტა არ, პასპორტი და ყველაფერი მაქვს მანქანის. ახალია ცნობილია რა. ეხლა ვიგინ, რაცამ ხე? რა ვიცი, თუ შესაძლებელია გურიაში მინდა წავიდე. ახალია ცნობილია, ეგეთაში. ტოიოტან მაშინ აყვეს ტექ პასპორტი. საბუთის გამცემა მასში ბალონის სერიული ნომრის ჩაწერა ჩვენ მოგვანდო და საფრთხეებზეც გვესაუბრა. ბალონი უაფეთქეს ქალაქში ან სადღაცას, სხვასაც აკლა. თქვენ ეხა რამდენი ხნია საბუთს წერთ? სამი წელი. ის უნდა მივაკრა შუშაზე? შუშაზე თუ მიაკრა, აღარ შეგატუხებია ნასარკი. თანხა რამდენი უნდა გადავიხადოთ? 60 ლარი. ამ ფირმებმა დაუმსახურებელი საბუთის გასაცემად განსხვავებული თანხა. ქუთაისში 45, თბილისში კი 60 და 80 ლარი გამოგვართვეს. მათ მიერ გაცემულ საბუთებში წერია, რომ ჩვენი ავტომანქანა ათეულობით პარამეტრით შეამოწმეს. არადა ავტომანქანები, რომლებზეც ფირნიში მოგცეს, არ უნახავთ. როდისთვის გამზადებენ? რამდენ წლიანია ვადა? სამიანი. ამას რომ ავირებ, თავს ფორმიკებ სამი წელი და ღირებულება რა არის? 80 ლარი. ერთ-ერთი ფირმის წარმომადგენელმა 80 ლარში დამატებითი დოკუმენტი მოგცა, რომლის მიხედვითაც თითქოს ჩვენ მათ ინსტრუქტორთან შევისწავლეთ აირზე გადაყვანილი ავტომანქანის ექსპლუატაციის წესები. არადა არც ეს ინსტრუქტორი გვინახავს. საბუთი მენეჯერმა გადმოგცა თანხის გადახდიდან რამდენიმე საათში. მადლობა. თავისუფალია, ხო? ზემოთ ნაჩვენებ ფირნიშებს სხვადასხვა სუბიექტები სხვადასხვა ადგილებზე გასცემენ. შეხვდა ფაქტი, როცა საბუთის მოცემა ტაქსის მძღოლმა შემოგთავაზა. არადა საბუთის გამცემ სპეციალური სადგომი და არაერთი მოწყობილობა ჭირდება. შემოწმებელმა არათუ ავტომანქანა უნდა ნახოს, არამედ გასთან დაკავშირებული ყველა დეტალი შეამოწმოს და აუცილებლად უნდა მოხსნას ბალონი. სახელმწიფო ერთი შეხედვით ნორმატიული აქტების დონეზე არეგულირებს ფირნიშის გაცემის წესებს, თუმცა ამ წესების დაცვას არავინ ამოწმებს. ამ სფეროში მომუშავე ადამიანებმა გვითხრეს, რომ ფირნიშის გაცემა უკონტროლოდაა და ყველა შეუძლია, ყოველგვარი საჭირო აპარატურის გარეშე. მიგვასწავლეს სტამბა, სადაც ცისფერ ფირნიშებს მისი გამცემი ფირმები აბეჭდინებენ. შეიძლება? ჩვენ გადავწყვიტეთ გაგვევლო გზა, რომელსაც საბუთის გამცემის სუბიექტები გადიან. მივედით სტამბაში და ფირნიშების შეკვეთა მივეცით. ერთი ცალის დაბეჭდვაში 3 ლარი მოგთხოვეს. რამდენი გიყიდა იმას დააფიქრე? ხასი რაობს? ხასი არის ამისი 3 ლარამდე. ორ დღეში ფირნიშები დაბეჭდილი დახვდა და უკვე მზად ვიყავით ისეთივე იურიდიული ძალი საბუთი გაგვეცა, როგორიც ზემოთ მოყვანილი სუბიექტებისგან შევიძინეთ. მე ახლა ხელთ მაქვს ფირნიშები. თუ მათ აქ პარკირებული ავტომანქანები საქარემინაზე მივაკრავ, ყველა ავტომანქანა ბუნებრივ აირზე კანონიერად გადაყვანილად ჩაითვლება. მინაზე დატანილ ფირნიშებს ქვეშ ვერც პატრული დააყენებს, რადგანაც ჩვენს ქვეყანაში ფირნიშის გაცემას არავინ არეგულირებს. ეს არის ფარატინა ფურცელი, რომელიც მე 3 ლარი დამიჯდა. შემიძლია თქვენ 60 ლარად მოყიდოთ, ამით პატრულის 100 ლარიან ჯარიმას გადაურჩებით, მაგრამ შეიძლება ვერ გადაურჩეთ ბუნებრივი აირის არასწორად დამონტაჟებისგან გამოწვეულ საფრთხეს. აქვს თუ არა ფირნიში ავტომანქანებს, ამის ეფექტურ კონტროლს არც პატრული ახორციელებს. ამაზე მეტყველებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული მონაცემები,
რომლის თანახმადაც ბოლო 5 წელია პატრული წელიწადში მხოლოდ 600 პირს აჯარიმებს ავტომანქანის გაზზე უნებართოდ გადაყვანისთვის. აღსანიშნავია ის, რომ საქართველოში მილიონზე მეტი ავტომანქანაა. მათი სოლიდური ნაწილი გაზზეა და საქარე მინაზე სპეციალური ფირნიში ცოტას თუ აქვს. არსებობს მთავრობის დადგენილება, რომელიც უფირნიშო ავტომანქანების დატუნვას გრძალავს. თუმცა გაზგასამართზე ფირნიშს არავინ ითხოვს. ფირნიშის აუცილებლობის შესახებ არც ერთ-ერთი გაზგასამართი ქსელის ხელმძღვანელმა იცოდა. რაიმე აქტი არსებობს თქვენთვის, რომ თუ ფირნიში არ აქვს, მანქანას არ დატენოთ, ან რაიმე დოკუმენტს თხოვთ, როცა შემოდის დასატენად? აღნიშნული რეკომენდაცია, ანუ ვალდებულება ჩვენთვის აბსოლუტურად არავის არ მოუწოდებია. თავრობის დადგენილების შესრულების კონტროლს არც სახელმწიფო ახორციელებს. ეკონომიკის სამინისტროში მაკონტროლებელი ვერ დაგვისახელეს. თქვენ თუ ახდენთ კონტროლს, იტუმბება თუ არა უფირნიშო ავტომანქანები გაზგასამართზე? არა, ამ ეტაპზე ჩვენ არც თქვენ სამინისტროში რომელი მოუწყებას ევალება ამის კონტროლს? არა, ამ ეტაპზე ვერ გეტყვით. დღემდე თითქმის უკონტროლოდაა გაზგასამართი სადგურები. უბედური შემთხვევები ძირითადად გაზგასამართზე ხდება. ვინაიდან ავტომანქანაში წესების დარღვევით დამონტაჟებული გაზის სისტემა დატომვის დროს წარმოქმნილ მაღალ წნევას ვერ უძლებს, ამ ბალონის კდება, ამ სისტემიდან გაჟონვა და აალება ხდება. ერთ-ერთი პრობლემა აირ გასამართზე არსებული გაზის მაღალი წნევაა. ყველა არსებული ბალონი და გაზის სისტემა წარმოებლის მიერ 200 ბარზეა გათვლილი. ეს აღნიშნულია ბალონებზეც და აპარატურის დოკუმენტაციაშიც. თავრობის შესაბამის დადგენილებაშიც არის მითითებული, რომ გაზგასამართზე ავტომანქანის დატუნვა 200 ატმოსფერო წნევით უნდა მოხდეს. გაზგასამართის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ასეთი მოთხოვნა მათთვის უცნობია და წნევას არავინ უკონტროლებს. ხდება თუ არა კონტროლი, თქვა რა წნევით ტენით ბალონებს ყოველდღიურად? კონკრეტულად იმპერატიული მითითება კანონმდებლობაში და სტანდარტებში ამ შემთხვევაში არ არის, რომელიც გავალდებულებს, რომ არაუმეტეს განსაზღვრული ატმოსფეროსი. ეს არის დამოკიდებული თვითონ გასამართის არჩევანზე. წარმოებელი ბალონს უმეტესად 15 და 20 წლიანი გამოყენებისთვის ამზადებს. ოღონდ მისი დატომვა 200 ბარით და 25 გრადუსი ტემპერატურის მქონე აირით უნდა მოხდეს. ჩვენ თბილისის გაზგასამართები ჩამოვიარეთ და გაზის წნევით დავინტერესდით. აღმოჩნდა, რომ ყველა გაზგასამართზე წნევა დასაშვებზე მაღალია და 220-დან 260 ბარამდე მერყეობს. წნევა რამდენია? 255. 255. მაღალია. საშიშია რა კაცო, ეგრე მაღალია. აა, აგიცხად. ტაქსისტების 90% ძნევას კითხულობს, რომ მაღალი იყოს, რომ აავსებო. საშიში რო იყოს, ნახევრად ძნევაა. გესტი სორო. გესტი სორო. ძნევა რამდენია? 260. ერთ-ერთ გაზგასამართზე ჩვენი ავტომანქანა 260 ბარით დატენეს. რა დროსაც ბალონის გარე ტემპერატურამ 40 გრადუს მიაღწია. ეს პარამეტრები ყოველგვარ დასაშვებ ნორმას წდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ მაღალი წნევით დატუნვა სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. არსებობს ბალონი. ეგ არის კედელი. დატუნვის დროს 200 ატმოსფეროს აი ესე იღუნება. მეტი როცა არის, მეტი იღუნება. და იგივე ხდება მერე, როცა ცარიელდება. და ნებისმიერი მეტალი რო აიღო და რამდენიმეჯერ აი ეს იმას აქნევს, რა ხდება? მეტი არაფერი. ეგ მარტივი ახსნაა. რატო არ შეიძლება მეტის დატუნვა? იმიტომ რომ იქ სისქე მეტალის გათვლილია, რომ მასე არ დაიღუნება 200 ატმოსფეროზე. გაზგასამართებზე მაღალი წნევა მხოლოდ მათ მეპატრონეებზე აისახება დადებითად. მათ ინტერესში შედის თითოეულ მანქანაში მაქსიმალური წნევით
მაქსიმალური რაოდენობის აირი ჩატუბონ, რათა კლიენტისგან მეტი თანხა ამოიღონ. თუმცა ეს მომხმარებლის საფრთხის ხარჯზე ხდება. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ გაზგასამართების კონტროლი უნდა ხდებოდეს. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა გააკონტროლოს ეგა, იმიტომ რომ ეგ უსაფრთხოება. ადამიანების უსაფრთხოება, მეტი კი არაფერი. Да, ხო არსებობს კონტროლი იარაღის. ეხლა დაფიქრდით. ყუმბარის ხელში დაჭერა უკვე ჩაქსვავენ. და ამხელა ბალონის ხელში დაჭერის და რო გაგაუმართავია და ზიანი უფრო მეტი მიაყენებს ვიდრე ყუმბარა. არაფერი არ არის. კონტროლი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ წნევის კონტროლს დღემდე არ ახორციელებდნენ, თუმცა საკანონმდებლო აქტები მოამზადეს და უახლოეს მომავალში დაიწყებენ. მე გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც გარკვეული ეკონომიკური მიზნებისთვის, ანუ ფულის დაზოგვის მიზნით და დროის დაზოგვის მიზნით ხდება ანუ ზედატვირთი ჩატვირთვა. რაც საფრთხეს წარმოადგენს როგორც სპეციალისტებს. კი ბატონო, ვეთანხმები სპეციალისტებს. ანუ აქ არის ორ კომპონენტში სახელმწიფო როლი, ორ კომპონენტში იკვეთება. ერთი მხრივ, როგორც ზემოთ აღნიშნე, ჩვენი ანუ ეკონომიკის სადამ განვითარების სამინისტროს ჩვენი სააგენტო ზენოხელობას გაუწევს შესაბამის. კი ბატონო. ამ ეტაპზე ვინ მეაკონტროლებს მაგალწნევას? აერგასამართი არა, იმიტომ რომ ჩვენი საზედამხელო ობიექტი ამჯერად არ არის ამ ეტაპზე, აქამდე არ ყოფილა, შესაბამისად რამდენს ჩატვირთავდა ამის მონიტორინგის საშუალება ჩვენ არ ქონდა. სახელმწიფოს ავტომფლობელებისთვის სიახლე აქვს. ამ წლის სექტემბრიდან აირზე გადაყვანის ფირნიშებს სახელმწიფოს მიერ აკრედიტებული საწარმოები გასცემენ. ახალი წესებით 2016 წლის მარტამდე აირზე მომუშავე ავტომანქანის ყველა მფლობელმა შესაბამისი ფირნიში უნდა აიღოს. სახელმწიფო აწესებს ფილტრს, რომ უკვე დამონტაჟებულმა გაზბალონიანმა აირბალონიანმა სისტემამ შემოწმება უნდა გაიაროს აკრედიტებულ სახელმწიფოს მიერ აკრედიტებულ ინსპექტორების ორგანოში 2016 წლის 1 მარტიდან. სახელმწიფო არც გაზგასამართებზე არსებული ჭურჭლების ეფექტურ კონტროლს ახორციელებს. არადა აუზები, რომლებიც გაზგასამართზეა დამონტაჟებული, მაღალ წნევაზე მუშაობს და კანონით განსაკუთრებულ საფრთხეს წარმოადგენს. საქართველოში დაახლოებით 120 გაზგასამართია. თითოეულზე რამდენიმე მსგავსი ჭურჭელი მაინცაა. ჭურჭლების საერთო რაოდენობა რამდენიმე ასეულ შეადგენს. თუმცა ოფიციალური მონაცემებით ეკონომიკის სამინისტროს შესაბამისმა სამსახურმა გასულ წელს მხოლოდ ერთი ჭურჭელი შეამოწმა. ვიდრე სახელმწიფო უსაფრთხოებაზე ეფექტურ ზრუნვას დაიწყებს, ავტომფლობელებს რამდენიმე წესის დაცვას ურჩევთ. დატუმვის დროს აუცილებლად ჩამოვიდნენ ავტომანქანიდან და რაც შეიძლება შორს წავიდნენ. რიქში დგომისას დაიცვან დისტანცია წინ დგომი მანქანისგან მინიმუმ 10 მეტრი. არასდროს დატუმბონ ბალონი 200 ატმოსფეროზე მეტი წნევით. შეამოწმონ ბალონის ვარგისიანობის ვადა და გარეგნული მდგომარეობა. ამასობაში სახელმწიფოს მიერ დაპირებული ვადას დადგება და იმედია, ეკონომია სიცოცხლის ფასი აღარავის დაუჯდება.